Antimonopoliuri kanoni 2005 წელს ლიბერალური რეფორმების გატარების შედეგად გაუქმდა. Კანონი, რომელსაც მომხმარებელი უნდა დაეცვა კორუფციასთან ბრძოლის ეგიდით გაუქმდა. უგესამით ყველას მე მინდა ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ფასების ხელოვნური ზრდისგან მომხმარებლის დასაცავად ამ კანონზე მუშაობა ისევ დაიწყო. Კონკურენტული გარემოს უზრუნველყოფა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებაც იყო. Სწორედ ამ მიზნით ახალმა პარლამენტმა 2014 წელს მიიღო კანონი კონკურენციის შესახებ და შეიქმნა აღმასრულებელი ორგანო კონკურენციის სააგენტოს სახით. ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჯანსაღი ბიზნეს გარემო შეიქმნა საქართველოში ერთადა სამუდამოდ და ზოგადად მონოპოლიების ხელოვნურად გაკეთებას ხელი არ შეეწყოს. ასოცირების შეთანხმების მიხედვით საქართველოს მთავრობამ კონკურენციის კუთხით კანონპროექტის ევროპულ სტანდარტთან დაახლოების ვალდებულება აიღო. გეგმის 106 და 107 მუხლების მიხედვით ქვევალება კანონმდებლობის ეფექტიანი მუშაობის უზრუნველყოფა. ანტიმონოპოლიური კანონი არეგულირებს ნავთობპროდუქტების, ფარმაცევტული, პურპროდუქტების, სუპერმარკეტების და სხვა ეკონომიკურ სექტორებს. თუმცა კანონი არ ვრცელდება ქვეყნის ისეთ მომგებიან და მნიშვნელოვან სექტორზე, როგორიცაა ბანკები, ელექტრონული კომუნიკაციები და ენერგეტიკის სფეროში მოქმედი კომპანიები. ევროკავშირის კანონმდებლობის შესაბამისად კონკურენციის კანონმდებლობის აღსრულება უნდა მოხდეს ეკონომიკის მთელ ეკონომიკაში უკლებრივ და შესაბამისად არ უნდა იყოს ფრაგმენტული აღსრულების შესაძლებლობა. ნათია კუტივაძე 2014 წელს კონკურენციის შესახებ კანონის შემუშავებაში იღებდა მონაწილეობას. კანონპროექტი, რომელიც თავიდან შევიდა პარლამენტში საქართველოს მთავრობის ინიციატივით, არ ითვალისწინებდა აღნიშნულ გამონაკლისებს, ანუ ეკონომიკის ყველა სექტორში უკლებლივ იყო. კანონპროექტის პირველი ვერსიით საპარლამენტო განხილვების დროს იქნა მიზანშეწონილად ჩათვლილი, რომ რეგულირება სექტორებზე არ გავრცელებულიყო, ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. ამჟამად ეხა მიდის კიდევ ერთი ხარვეზი, რომელზეც ექსპერტები მიუთითებენ ჯარიმის რაოდენობა. კონკურენციის სააგენტოს უფლება აქვს კანონის დამღობ სუბიექტებს ფულადი სანქციები დააკისროს. ევროკავშირის კანონმდებლობაში მითითებული არის 10%-იანი ბრუნვის მაქსიმალური ოდენობა, ჩვენთან ეს არის 5%. სამწუხაროდ ძალიან დაბალი არის, იმიტომ რომ შესაბამისად ზემოგებებზე მიდიან, როდესაც კონკურენციის ნორმებს არ გვევენ ეკონომიკური აგენტები და ამ ზემოგების საფუძველზე 5%-ის გადახდა მათ არასოდეს არ გაუჭირდებათ. აღსანიშნავია, რომ კონკურენციის კანონის თავდაპირველ ვერსიაში სანქციის რაოდენობა 10%-ით იყო განსაზღვრული, თუმცა შემდგომ პარლამენტმა კანონში შესწორება შეიტანა და ეს რაოდენობა გაანახევრა. ეს საერთაშორისო პრაქტიკა ითვალისწინებს კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევისათვის უფრო მაღალ ჯარიმებს, ვინაიდან მიჩნეულია, რომ მაღალი ჯარიმა ითვლება ეგრეთ წოდებული პრევენციის შესაძლებლობად, რომ მეწარმეს არ ქონდეს მოტივაცია, თქვა, გარისკოს კანონმდებლობის დარღვევა იმ მოტივაციით, რომ თქვათ მაინც დაბალი საჯარიმო სანქციები შეიძლება მოყვეს იმ შემთხვევაში, თუ კონკურენციის ორგანო აღმოაჩენს მის დარღვევას. კონკურენციის დეპარტამენტის უფროსი სლავა პეტელავა ამბობს, რომ სააგენტო 5%-იან სანქციასაც მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში მიმართავს. 5%-ის გამოყენებაც მაინც და მაინც ყველა შემთხვევაში არც უნდა იყოს თვითმიზანი და კონკურენციის სააგენტო არც ერთ შემთხვევაში ასე არ უყურებს, რომ მაინც და მაინც მაქსიმუმი გამოიყენოს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ესე იგი დარღვევის სიმძიმე უნდა შეფასდეს. კონკურენციის სააგენტომ შექმნიდან დღემდე 12 სასაქონლო ბაზრის კვლევა განახორციელა და რამდენიმე მათგანში კანონის სხვადასხვა მუხლის დარღვევას დააფიქსირა, მათ შორის ნავთობპროდუქტების ბაზარზე. სააგენტომ შეპესე სოკარ ჯორჯია პეტროლიუმი და შეპესე ლუკოილ ჯორჯია დააჯარიმა. ამჟამად საქმე სააპელაციო სასამართლოშია. კონკურენციის სააგენტომ 2 წლის მანძილზე ეკონომიკური აგენტები ერთობლივად 54 მილიონი ლარი დააჯარიმა. არც წინა ხელისუფლებას, ან ნაციონალურ დროს არსებულ ხელისუფლებას არ სურდა ეს კონკურენციის სააგენტო შეიქმნა ისეთი უფლებამოსილებით, როგორც ევროკავშირში არის, და არც დღევანდელ მოქმედ მთავრობას არ სურს, რომ კონკურენციის სააგენტოს მისცეს ეფექტური უფლებამოსილება, რაც კანონის საფუძველზე იქნება. კონკურენციის შესახებ კანონში აღსრულების კუთხით, რომ გარკვეული ხარვეზები არსებობს, ამაზრს კონკურენციის სააგენტოშიც იზიარებენ და ამბობენ, რომ აღნიშნულ საკითხებზე მუშაობას 2017 წლის იანვრიდან დაიწყებენ.